აიბიჭ შენ მოასწავლი გამიგე ვინ ვინ არის მაგვეშლება ბრატ მე მისვა ბიჭო მაგ კითხვას გაგვრიდო მე იმენა დედა ბიჭო ვიხა ბიჭო ცხოვრები დაგიცნობდეს მაო მე ახლა კაპიტანი კაივა კურდი კაცი არის მეორე მხრიდანაც კურდია იცი სიმართლე იცის არ დაიკარგებას იმ გადაცნობას ანჰუმანურად უდგები ჩვენ ამ ჟესტოკას ჟესტოკად არის დამაყენებ მიმიიღებს თან განაბურად უდგები კურდის გადაწყვეტილება ნახევარ სისულეში აქ მოყვალ ნახევარს აჩერებს ვინც მაგაც გააჩერებს მის დედა გეუნებით ჩემ განაბურას. ხო დაუსვეს კითხვა რომ ვისთან მეგობრო ქურდებს თუ იცნობ. ასე თქვიო რომ გლეხოვისთან ერთად ვარ ნაშდომიო. მითუ მეტეს ხო პირველი გომაგრი არიო შენთან ობიჯო. შენ რა იმოქმედე მერე ობიჯო ამ ფულს. ფული ბიჯო არ მაგასულიყო მაგის ხელა ხოხი მუსუსას დავაგებიე ამ საქმეს ფულის დასაღებად მოდია. მარ მე უთხარი არც ლევანა მარ იცის წინსაძემ ლევანამდე არ არისო ფული მისულიო რატო დაემალეო გუშინო ქურდები რო გიძახოდენო რატო არ მოხვედითო ალეკო იგარისო მე ნო არც ფულისთვის მომიკიდებია ხელი და თუმეტეს ვაგერო ხოხიაშვილს 800 ახასიათებ და ისი ახასიათებოდა კაცი თუ საქმის ყურში იყო ვითომ რეაგირება რატო არ მოახდინეო გეიგე წინსაძე მაკნაო და მე დაურეკო კიდეო ბიჭო იმ ჩოხიანს თავისიანს თუ აწოდინეს რომ როიცოდე ამ ხალხს აუთ ორი ჩოხიანი საქმეს ყურში. მაგას რა, იგნორეს გოკედეს დამივე კაცებს, ჩემი ძმის მოსწავლე რა, უნივერსიტეტს დამთავრებული ხო? მეორე ისაურო, უნდა წამოეღოთ. ამ დროს რო გამოჩდი შენო, ისიც არასწორად აუთ, ეს წაღებული მე უთხარი, უკითხავად. დაარჩი რა გამომატანა, ჩამერია ქურჩები, მაგტევიებს 10000 დოლარს. მაგას დავაყენებ, ნარამნი, გიქურდები იყოს, დედასწე